მოგესალმებით, ჩემ ბედიებო და ბაბუებო. ძალიან მიხარია თქვენთან მოსვლა, მეუბნება თქვენთან მესამეჯერა და ის სიტყვას ვიზობ თქვენგან. ამას კი ყველა მანდილოსას მიუძღვნი, ვინც აქ არის დარბაზში. კაცებო, ქალებს გავუკეთეთ. კაცებო, ქალებს გავუკეთეთ. გული ფიანდაზე და გავშარ, შუბლზე გაჩენილი დაუჩენილი, ნასი მოფერებით წავუშარით. ქალებს შულის ნუკრივით მოეკეთეთ. დარეთი ხელის გულზე მოუტარით. ქალებს დაულოცეთ ქალობა და ყვავილით მოუარათ. თორემ ქალის ძალა სხვა ძალა, ქალი აგატირებს და გაჩოხებს, წამოგაყენებს და აცად გაქცევს. ოდა ამ საუნჯეს გაუფთხოვეთ. დარდი ხელის გულზე მოუტანით. გაჩენილი დაუჩენილი, ნასი მოფერებით წავუშალეთ.